ლოპოტის ტბა ქართველების საყვარელი დასვენების ადგილია ზაფხულობით. იგი ასევე მთელი წლის განმავლობაში ერთდღიანი ტურებისთვის პოპულარულ ადგილად იქცა. გომბოლით რომ მოვდივართ, საათი და 20 წუთი მჭირდება ყველაზე დიდი. აი ყველაზე დიდი საათი და 20 წუთი და აქ ჩამოვდივართ უპრობლემოდ. ადრე ეს საშინელი გზა იყო, თუმცა უზარმაზარი ორმოების, დატბორვების და გრძელი შემოვლითი გზების პერიოდი დასრულდა. დედაქალაქთან დამაკავშირებელი გზა გარემონტდა. კახეთის იზოლაცია დასრულებულია. ეს რეგიონი მისი ღირსშესანიშნაობებით და ღვინის კულტურით გამოირჩევა. ტურიზმი ახლა იკიდებს ფეხს. ახალი გზა, რომელიც მსოფლიო ბანკის პროექტის მხარდაჭერით აშენდა, ვიზიტორებს იზიდავს, რომლებიც რეგიონში ფულს ხარჯავენ. მისი მეშვეობით ისეთ ფერმერებს, როგორიც მე ვენახია, უფრო დიდ ღვინის ქარხნებში შეუძლიათ ყურძნის რეალიზაცია. აქ ახლო ქარხნებში, აი ზოგი თელავში, ზოგი გურჯაანის მხარეს არის როგორც. ცირემიწის ნაკვეთებზე მოყვანილი მოსავლის გაყიდვას საციცოცხლო მნიშვნელობა აქვს ადგილობრივების შემოსავლებისთვის. ძალზედ მნიშვნელოვანია პროდუქციის ბაზრებზე მიტანა დიდი შეყონების და ხარჯების გარეშე. მოყვავს კიტრი, პამიდორი, ხალხს თესავთ, ნიუ-იორკს თესავთ, ციცაკა ბადრიჯანი სოფელში, ეს ბოსტანი ყველას ყველა აკეთებს ამაში. სხვა შემოსავალი არა გვაქვს. ახალი გზა სხვებისთვისაც ხდება შემოსავლის წყარო. თუ მოძრაობა გაიზრდება, ამ რესტორნის მფლობელი წახემსების მსურველ უფრო მეტ სტუმარს მოელის. ეს ასადილო დიდი ხანია არსებობს, მაგრამ გზის უგზოობით არ მუშაობდა, დაკეტილი იყო. ეხლა რახან გზა გაკეთდა, გადავწყვიტეთ გაფართოვება და გალამაზება, რომ კარგა მოემსახუროთ კლიენტებს. კახეთში გადაადგილების გაადვილებასთან ერთად ადგილობრივ ბიზნესმენებს განვითარების შესაძლებლობა უჩნდებათ.